გამარჯობა მოგესალმებით. დღეს კვირა დღეა და ტრადიციულად რა თქმა უნდა ეთერში გადის ჩემი საავტორო გადაცემა სტუმრად მაკაპრეკაძესთან, რომელიც ყოველ კვირას საღამოს 8 საათზე შეგიძლიათ ნახოთ. მე როგორც ყოველთვის არ ვარგო ტრადიციას და კლავ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს ქართული ტევის შესახებ, თუ სად და როგორც და რომ არხზე შეგიძლიათ ქართული ტევის გადაცემების ნახვა. მაგთიზე შეგიძლიათ ნახოთ ქართული ტევის გადაცემები ნომრით 46, სილქნეთზე ნომრით 249, ასევე შეგიძლიათ გვიხილოთ My Video-ზე, YouTube-ზე და გვაქვს რა თქმა უნდა Facebook გვერდი ქართული ტევი, სადაც იტვირთება ჩვენი საავტორო გადაცემები და ყველა სიახლე, რაც კი ჩვენთან გადის ეთერში. რაც მთავარია, გავედით სატელიტურ მაუწყებლობაზე, უკვე კარგახანია, მაუწყებლობთ 24 საათიან რეჟიმში და ყველა ქვეყანასა თუ ქალაქში შეგიძლიათ ჩვენი გადაცემების ნახვა. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი მინდა წარმოგიდგინოთ, რომელიც არის ძალიან საინტერესო პიროვნება, ყველასათვის ცნობილი ადამიანი და მინდა მივესალმო ბატონო დათო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო, მოგწადით ჩემთან გადაცემაში. მოგილოცავთ ახალ წელს, ჩემს მაყურებელს კიდევ ერთხელ მიულოცავ ახალ წელს, ბედნიერი წელი გქონოდეთ. და მინდა გისურვოთ ულები წარმატება, უფლის წყალობა და რა თქმა უნდა თქვენ შემოქმედებაში მეტი და მეტი წინსვლა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ასევე მინდა მოგილოცოთ მაგა, მიულოცოთ დღეს გადაცემას, მიულოცოთ ქართული ტევის შემოქმედებით ჯგუფს და ძალიან მიყვარს მე ეს ტელევიზია, იმიტომ რომ კეთდება ქართული საქმე და ეს რა თქმა უნდა დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტია, ასე რომ ბედნიერება და კარგი წელი ყოფილიყო სრულიად საქართველოსთვის, ყველა ჩვენთაგანისთვის და მაყურებლებისთვის რა თქმა უნდა ყველაზე კარგი და ლამაზი გადაცემები გაგვეკეთებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დათო, გაიხარეთ. მოკლედ, დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო თემა, რომელიც სასურველი იქნებოდა, რომ უფრო ხშირად გამუშღერებინა ტელევიზიების საშუალებით ჩვენ, რაც შეგვიძლია ჩვენი მხრიდან აუცილებლად ვაწვდით და ყოველთვის მივაწვდით ობიექტურ ინფორმაციას ჩვენს მაყურებელს. და ჩვენი დღევანდელი თემები გახლავთ ჟურნალისტიკა და პოეზია. როგორც მოგეხსენებათ, ბატონი დათო არის არაჩვეულებრივი პოეტი და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ბატონმა დათომ ძალიან დიდი სიტყვა თქვა პოეზიაში და ზოგადად ხელოვნებაში, იმიტომ რომ პოეზიაც რა თქმა უნდა ხელოვნების ძალიან დიდი ნაწილია. დათო ქაქუთია ფსევდონიმით ერნესი. ხო ბატონო დათო? ბრძანდებით პოეტი, ჟურნალისტი, გამომცემლობის მთავარი სპეციალისტი, მუშაობს უნივერსიტეტში. ბატონო დათო, მაინც აი რომ არ გითხოთ არ შემიძლია. ერნესი რატომ? დიახ, როდესაც ჩემს შემოქმედებაზე და ლექსებზე არის საუბარი, სულ ესეთ რაღაცას ვამბობ მე, რომ მიჭირს. რა თქმა უნდა, ნახავს მაყურებელი და სადაც კი მივდივარ ჟურნალისტიკაზე, ჩემთვის არის ესეთი სფერო, რომ აი შემიძლია დაუღალავად და არის დროსაც ვერსაც ვამისავ, როცა შემოქმედებაზე მეკითხებიან, ცოტა არ იყოს იქ. მაგრამ იცით რა არის, ხანდახან მასაც მეუბნებია, რომ 90-იან წლებში ხوار ჩარჩი ვაი სტუდენტობის პერიოდში, როდესაც მაშინ არ იყო იმდენად შოუ ბიზნესი, 90-იან წლები არ იყო ესეთი დიდი სივრცე იმის რა ქვეხელოვნებაში და ძალიან ბევრი პოეტური ჯგუფები იყო, ძალიან ბევრი პოეზიის აღამოები იყო უნივერსიტეტში, ჯავახიშვილის უნივერსიტეტში და შეჯიბრებასაც მე უსუნიძახი არ დავარქვედი, სხვადასხვა ჯგუფები ვატარებდი და მაშინ მეგობრებმა დამარქვეს ერნესი რაღაც თეთრი არწივი თუ რაღაც სხვის არწივი თუ რაღაც ესეთი ფსევდონიმი. ამას ნიშნავს, რომ ჩემი მეგობრები დღეს უკვე ცნობილი პოეტები არიან, ჯგუფი ზღვარი, შემოქმედებითი ჯგუფი ზღვარი, ძალიან ხშირად მეგობრობდა ჩვენი მეგობრობა არ დასრულებულა 90-იანები და იქიდან მაქვს ეს ფსევდონიმი და სხვათა შორის იქიდან მიცნობენ როგორც პოეტს. თუმცა დღეს ცოტა პოეზიაში მე იმიტომ ვარიდებ თავს, რომ ძალიან ძლიერი ხარია თან როგორც ჩემი პერიოდის, ასევე დღესაც იმდენ კარგ და ძლიერ პოეტებს ხედავ, რომ ეს მგონია, რომ თუმცა დღეს შეფასებისთვის დიდი მადლობა. არა, ნამდვილად, იმიტომ რომ მე ძალიან ხშირად ვადევნებ თქვენს სოციალურ გვერდს, მეგობრები ვართ და რა თქმა უნდა.
ბადევნებ თვალყურს და ნუ არ შემიძლია არ აღნიშნო მე რასაც ფიქრო ყოველთვის იმას რომ ფასე რომ ეთერშიც არ გამიჭირდა ნამდვილად აი ამის აღიარება. დავით, მოდი გადავიდეთ მაშინ ჩვენს ძირითად თემებზე. აი სოციალური მედია, ხო? სოციალური მედია ჯერჯერობით რომ ვთქვა საქართველოსში იმდენად პოპულარულია, რომ მე მგონი რაღაც თითქოს და უკვე ანაცვლებს, ესე ვთქვა, ვიღო ეს მოსაზრება, ხო, ჩაანაცვლა მედია. ჩაანაცვლა მედია, კი, მაგრამ აი მაინც მაინტერესებს რა ხდება დღეს. აი ამ პროცესების მომსწრე თქვენ ბრძანდებით, რა თქმა უნდა, და აი როგორ შეაფასებდით სოციალურ მედიას და რა როლი უჭირავს ამას ზოგადად საზოგადოებისათვის და მე ახალგაზრდებისათვის და ნუ ახალგაზრდებზე მე უფრო შემდეგ ვისაუბროთ. ძალიან საინტერესო კითხვა, ძალიან საინტერესო თემა და დიახ, ეს არის თემა, რომელიც დღეს ალბათ ყველაზე მეტად ურაცხყოფი თემაა და მე აი როდესაც ჩემს საკუთარ შემოქმედებაზე ვისაუბრე, მაშინ შევეხე სოციალურ ქსელს, საიდანაც ვეცნობიე ძალიან ბევრ ადამიანს, შემოქმედ ადამიანს, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია დავყოთ როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მხარე სოციალური ქსელი. რა თქმა უნდა, დღეს მარტივი გახდა ჩვენთვის ინფორმაციის მოპოვება, მარტივი გახდა, მოგცა ამის საშუალება ინტერნეტმა, მოგცა ამის საშუალება სხვადასხვა სოციალურმა ქსელმა და ასევე უფრო მარტივი გახდა კონტაქტი, ურთიერთობა და უშუალოდ უკვე აღარ ჭირდება და უშუალოდ ჩვენ როს იყო ესეთი ინფორმაციის წყარო, ან მოპოვება ინფორმაციის ვეძებდით, ხშირად მეორე ხოლმე რომ რაღაც მისამართიც როგორ შეიძლება ფეხით დავდიოდით ვეძებდით ინტერვიუებზე და მე ერთი ინტერვიუ მეორე და ასე შემდეგ და დღეს ეს ყველაფერი სოციალურმა ქსელმა რა თქმა უნდა შეცვალა, მაგრამ ასევე მოდი ნუ გავექცევით იმ თემას, რომ აქ ძალიან დიდი უარყოფითი მხარე სამწუხაროდ, ძალიან დიდი ნეგატივის, ასევე გადაუმოწმებელი ინფორმაციების გავრცელება ხდება, ასევე ხდება უკონტროლო, რა თქმა უნდა, არის და უშუალოდ თავისი რამდენიმე ქსელის, მაგრამ აი იქ მაინც უმართავი, სადაც ბილდ სიტყვაობა, სადაც რაღაც ისეთი მართალია, მე უკვე ამას აქვს თავისი და უშუალოდ მიმდინარეობები თავისი და უშუალოდ სამართლებრივი მხრივ თუ და უშუალოდ მორალური მხრივ, მაგრამ მაინც ფაქტი ერთია, რომ სოციალური ქსელი მაინც და მაინც საყრდენი, ძირითადი საყრდენი იმისთვის, რომ მოიპოვოთ ინფორმაცია არ გახლავთ. მე ამას ასე ვთვლი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ის კითხვა თქვენი, რომ ხო არ შეცვალა, ანუ არის თუ არა მედია სოციალური ქსელი და მე აქედან გამომდინარე, როცა ამ ყველაფერს ვსაუბრობ, იმაჩნია, რომ არა, იმიტომ რომ ჩვენი პროფესიის უპირველესი მიზანი არის სწორი ინფორმაციის მიწოდება. რაც შეიძლება მეტად უნდა ვიყოთ ამ ინფორმაციაში ჩვენ თვითონ გარკვეული მის ისტორიაში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ურთიერთობა საზოგადოებასთან, ჟურნალისტებს. და არ შეიძლება საზოგადოების შეცდომაში შეყვანა რაღაც უნიშნელო აი რეიტინგის ან რაღაც პოპულარობის, მოდი ესე ვთქვათ, არ მეყვარს ეს სიტყვა ჩვენ სპეციალობაში, რა თქმა უნდა. ამის გამო რომ ეს გააკეთო და არც ისო და უშუალოდ დღეს მარტივია გადაიღე ვიდეო, ჩაწერე ლაივი და ასე შემდეგ და მარტივად შეშედი ამ სივრცეში, მაგრამ აი ეს მარტივი შესვლა, რა თქმა უნდა, საზოგადოებას აკმაყოფილებს, რომ მიიღო ინფორმაცია, მაგრამ მიღმა რა ხდება, ეს უკვე სოციალური ქსელის ის არ არის დანიშნულება და აქედან გამომდინარე ცოტა მოდი ესე ვთქვათ, რომ მე არ ვთვლი მედიად, უბრალოდ მე ვთვლი ინტერნეტი და სოციალური ქსელი არის მარტივი ინფორმაციის წყარო. კი, აი პირველადი სახით, რომელიც შეიძლება მაინც მიეწოდოს მაყურებელს, თუმცა აი ის ინფორმაციის შეფუთვა, რასაც ჩვენ ვიძახით, ხო? ინფორმაციის შეფუთვას მე მგონი დამეთანხმები დავით, რომ უნდა მოხდეს ისე, რომ ის ობიექტურობა, ის ინფორმაცია, ნამდვილი საღი, რაც მაყურებელს უნდა მიეწოდოს, არა აქვს მნიშვნელობა ეს ტელევიზიით იქნება თუ იქნება სოციალური ქსელით, ის არ უნდა დაიღოს, იმიტომ რომ თუნდაც სოციალური ქსელით რაღაც ინფორმაცია გავიგეთ, ხო, შეგვიძლია იმ ადამიანთან საუბარი, ვინც განათავსა ინდონეზე, მასთან ერთად დაუშვათ ჩაძიება, აი კითხების დასმა, ხო, ინფორმაციის გაგება და უკვე შემდეგ აი ამის
აფიშირება. თუ ეს მოხდა, აუცილებლად მოითხოვს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენს დღევანდელ რეალობაში გამოდის ისე, რომ მაყურებელს ძალიან იშვიათად თუ შეუძლია, რომ რაღაც ინფორმაცია გადაამოწმოს. ეს არის ჩვენი პრეროგატივა, ან დაუშვათ ინფორმაცია მიაწოდოს. აი, როგორ უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია? დაუშვათ მაყურებელს, ეს ის მნიშვნელოვანია. კი, სწორედ ეს არის ყველაზე მთავარი პროცესი. და ძალიან ხშირად ამას მე არ ვამბობ და მე რა თქმა უნდა როცა მიყვარს ჩემი პროფესია, რა თქმა უნდა ყველა ჩემი კოლეგას პატივს ვცემ და მიყვარს და ახინა გამომდინარე გული წდება იმაზე როცა ამბობენ ესე ხელახებით, მოდი ესე ვთქვა რომ დღეს ჟურნალისტიკა საერთოდ ვინ უნდა ენდოს დღეს რეიტინგის და რაღაც იმის გამო შეგვიძლია ვთქვა რომ აი ყველაფერზე მიდიან ან ყველაფერში გულისხმება ცრუ ინფორმაციები და მეტი რა უნდა გააკეთოს ახლა მედიამ ესეთი ან კონკრეტულად კონკრეტული პარტიის ხოტმა დიდების მიზნით რაღაცა ობიექტური საზოგადოებისთვის თავარი თემის დაიწყება და მისი მოდი ესე ვთქვათ სხვა ასპექტში როგორც მაგამ თქვა შეფუთვა რა არის ინფორმაცია. როგორ უნდა მივიღოთ ეს ინფორმაცია და რა გვევალება ჩვენ? როდესაც ინფორმაციას ვიღებთ, ხო, დღეს იმდენად დაძაბულია საზოგადოება და ფსიქოლოგიური მომენტია ისეთი, რომ ყველა ჩვენთანგანისთვის როგორც ყველა პროფესიის ადამიანი არის როგორ პოზიციაში იცით, აი როგორ გითხრათ, აი საქმის კურსში ყოფნის პოზიცია. ყველა საინტერესებს რა არ ხდება დღეს და როგორ ხდება დღეს. მესმის მე ინფორმაცია მოვიპოვე, მესმის წავიკითხე და მარტივია დღეს ყველა პოლიტიკოს აქვს თავისი Facebook გვერდი, ხო? ყველა ცნობი სპორტსმენს, არამარტო პოლიტიკონომის და ასე შემდეგ და მისი მოსაზრებები იწერება საიდანაც სარგებლობს მედია, საიდანაც სარგებლობ მეც ინფორმაციას, ხო? და ნებისმიერ შეუძლია ამის გაგება, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, იმას თავისი საქმე აქვს, თავისი გვერდი აქვს. მე ჩემი, მაგრამ როგორ საზოგადოებას ხო მეორე კუთხით ჩვენ მე და მაკას ვისაუბრია, როდესაც ჟურნალისტიკაზე ვსაუბრობ, მაშინდელი მედია, როდესაც ჩვენ ვამბობთ ჟურნალისტიკის ესეთი რთული პროცესები იყო ინფორმაციის მოპოვება, კითხვა იყო ასეთი, რა ხდება, ამას დავარკვევით, რა ხდება, წერდით კონკრეტულ მასალას, იყო საგამოძიებო, მაგრამ მოდი ეს რა ხდება დღეს შეიცვალა, რატომ ხდება? უნდა უპასუხოს ინფორმაციამ. იცით, აი მე გავავრცელე ინფორმაცია, გავავრცელე და უშუალოდ ნებისმიერი თემა ავიღოთ, მოდი აი საზოგადოების მიღმა არ უნდა დარჩეს, ხო, კონკრეტული თემა რო ავიღოთ და უშუალოდ ხშირად ჟურნალისტიკაში სამწუხაროდ ხდება ესეთი რაღაცა, რომ და უშუალოდ ერთი ტელევიზია ეძის მეორე ტელევიზიას, ხო, რაღაც ინფორმაცია და ამ დროს მთავარი მაჯის ცემა საზოგადოებაზე, რაც ტკივა, ეს რჩება ობიექტურობის მიღმა. პარტიული დაპირისპირება ან ფინანსური დაპირისპირება, რაც რა თქმა უნდა, როცა ჩვენ ვამბობთ დემოკრატიაზე ვსაუბრობ, როცა ჩვენ ვამბობთ მედიის პლურალიზმზე, როცა ჩვენ ვამბობთ ევროკავშირზე და მის მცნებებზე, უმთავრესი არის რა თქმა უნდა დემოკრატიულ ქვეყანაში სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება. მაგრამ ვიმეორებ, ამ ომში, ამ ბრძოლაში, ამ კონკურენციაში არ უნდა დაგვავიწყდეს საზოგადოება და არ უნდა მივაწოდოთ, რა თქმა უნდა, ცრუ გადაუმოწმებელი და ჩვენთვისას ვერ გაცნობილი ინფორმაცია. რა თქმა უნდა, მართალ ბრძანებით. ჩემთვის ზოგადად წარმოუდგენელია ეს, აი კოლეგიალობაც მინდა დავიცვა და ნამდვილად ესეც ვფიქრობ კიდეც, რომ ტელევიზიებმა მაქსიმალურად მოიცადოთ, რომ ყველა ერთ დონეზე, ყველა ერთ ესე ვთქვათ სიბრტყეზე ვიდგეთ მაყურებლის სამსახურში, რადგან ვფიქრობ, რომ მაინც უპრიანი იქნება, რომ უფრო მეტად ობიექტურობა, უფრო მეტად სიმართლე, უფრო მეტი, რა თქმა უნდა, კი არის, მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ არ არის, მაგრამ მაყურებელს უფრო ღრმად სიღრმისეულად აინტერესებს ის ინფორმაცია, რასაც დაუშვებ ჩვენ გადავცემთ. ამიტომ ეს ძალიან დიდი საპასუხისმგებლო საქმეა და ძალიან საპასუხისმგებლო მომენტია ის, რომ შენ ესაუბრო ადამიანს, დააჯერო რაღაცაში, მაგრამ ის საკითხი, რაც მაყურებელმა უნდა მოისმინოს, უნდა იყოს რა თქმა უნდა ობიექტური. ეს პრეტენზია გაქვს შენ ჟურნალისტი ხარ, ამდროს ეს მე დავუშვათ ჩვენ საუბრობთ, ხო, აი მე თქვი ქართული ტევე და დადებითი
ხარ ეს ტელევიზიებზე მე ხა როგორ ვამბობ ვიციო დღეს ყოველას ვთხოვ ნებისმიერ ტელევიზიას და მედია საშუალებას რომ რაც შეიძლება მეტი ქართული საქმე თქო მე ვთქვი და რას გულისხმობ ქართულ საქმეში ჩვენ ძალიან ხშირად მე ხა როდესაც ვსაუბრობ ქართულ პუბლიცისტიკაზე წინა საუკუნის და იმის წინა საუკუნის პუბლიცისტიკაზე სადაც ყველაფერია ნათქვამ საქართველოს ისტორიის და დღეს ვსაუბრობ დაუშვათ ევროპასა და საქართველოს ურთიერთობაზე და ხშირად მიშველიებთ რაღაც სერიალი ისტორიულ რაღაც ესეთი საქართველოს მსგავს თემატიკას როცა შეგვიძლია ამას ჩავუღმავდე და ვსაუბრობ პროფესიონალები ტელევიზიებში ვასაუბრო თუ რა არის ჩვენი მიზანი და რა უნდა გავცეთ ევროპისთვის და რა უნდა მივიღოთ ჩვენთვის რომ ჩვენ გადავრჩეთ მოდი ესე პირდაპირ თქვათ იმიტომ რომ არ არსებობს არც ერთი ერი და ვერ გავალთ ჩვენ ეს მე ჩემამდე უთქვამ ძალიან დიდ ქართველებს და ვიმეორებ უბრალოდ მე მეც არაფერს არ ვაკეთებ რომ ჩვენ დღეს ზუსტად აი ზღვართან გავდივართ და რა შეიძლება მეტი უნდა ვისაუბროთ ის რეალობა საქართველოს ისტორია აქამდე მოსული პატარა ერის დიდ ფენომენზე უნდა ვისაუბროთ და არა ის რომ ჩვენ დავუშვათ ვიღაცას ვეხვეწებით ეს არ უნდა გამოიყვანოთ არანაირი ის არ აქვს ჩვენ ჩვენ რაც გვაქვს, რა ფენომენიც გვაქვს, რა ცნობიერებაც გვაქვს, რა ისტორიაც გვაქვს, რა პუბლიცისტიკის და რა დიდი მოაზრონე ადამიანების წიაღში ხდებოდა ჩვენი ერის ისტორიის და მომავლის გადაწყვეტა და ეს უნდა ვასწავლოთ და ეს უნდა უთხრათ მომავალთაობას და ეს უნდა აღვხსნათ საზოგადოებას. მე მგონი ესაა ძირითადი განსხვავება და ამას უაკეთებს ის ტელევიზია, ჩვენთვის არის რა თქმა უნდა ძალიან კარგი ტელევიზია დღეს. უდიდესი ისტორია გვაქვს. დათო ასე რომ შეგვიძლია ეს კარგი გაგებით ისე გამოვიყენოთ, ანუ გამოყენება სიტყვა ბჭვალებში კარგი გაგებით, რომ პირიქით იქეთ ვიამაყოთ ამით და მე მგონი ჩვენ არაფერი გჭირს იმის ფასი, რომ რომელიმე სახელმწიფოს ძალიან ცუდი ნათქვამია, მაგრამ მივეკროთ, მივეწებოთ ან დავუშვათ რაღაც ვეცადოთ რა იქ მაინც და მე იცი რა ჩვენი ეროვნულობა არ უნდა დავკარგოთ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიყოთ კეთილმეზობლური ყველა ქვეყანასთან ყველა სახელმწიფოსთან გინდ პოლიტიკურად გინდ თუნდაც მედია საშუალება აი ყველანაირი საერთოენა უნდა გამონახოთ ეს ტურიზმი იქნება ეს ჩვენს ქვეყანაში თუ ახალგაზრდების წასვლა გაცვლითი პროგრამები ნებისმიერი საშუალებით უბრალოდ ჩვენი გაცვლა დადებითი უნდა გამოვიყენოთ კარგად მაგრამ ჩვენი ის ქართული, რამაც ჩვენ ამდენი ხანი მოგვიყვანა აქ, ამდე ძალიან მცირეერი ვართ ხომ რაოდენობრივად, მაგრამ სამაგიეროდ გადავრჩით, მოვედით აქამდე, ხო? უნდა შევინარჩუნოთ, როგორც თქვენ ბძანეთ, რომ ხა ესეთი იმით არ იყოს მარტივად ქართველობას გვართვევენ, აი ლიბერალური ძალა მოდის, არ არის, ნუ ჩვენ გვაქვს ჩვენი ისტორია და როგორ ვერ როგორ დაუდგეთ ამ ყველაფერს, ეს ხო ილია ჭავჭავაძე გვითხრა თავის დროს, ვაჟა-ფშაველონ გვითხრა, დოდაშვილმა გვითხრა, სერგი მესმა, ბერმა ვითხრა რამდენი ჩამოთვალო ბევრი ყავს მადლობა ხმებს და ძალიან ბევრი ძლიერი პუბლიცისტი ყავდა დღესაც არიან რა თქმა უნდა უბრალოდ აი ასე საკეთებს ცოტა სამწუხაროდ აი ეს დიდი და მედია მაგნატები დავარქვათ ფინანსურად ძლიერი მედია თუმცა ეს ამ ყველაფერს ყურადღება ძალიან კარგი იქნება არ უნდა აკვეთით იმ რაღაც თემას, რომ თითქოს მათ ხო ჩემზე შეიძლება ბევრად მეტად იციან ეს ყველაფერი არ არსებობს, მაგრამ რაღაცნაირად მოდასაყოლელი თემა არ არის ისტორია. ისტორია არის ისტორია. რა თქმა უნდა, გეთანხმები დავით. მე რა თქმა უნდა ვიმედოვნე ყოველთვის. მე ყოველთვის სიკეთის ბედნიერების იმედის და აი ამის მომცემი გონიერება მაქვს ზოგადად ყოველთვის ვიმედოვნებ ხოლმე ყოველთვის საუკეთესოს და კარგს ჩვენს ქვეყანაში ამიტომ ყველა საქართველოს შვილები ვართ ყველა მედიასივრცე მინდა გითხრათ რომ ისევ საქართველოსია და იგივე ვართ ერთნი ვართ ყველა ამიტომ რა თქმა უნდა, ყველამ ვაკეთოთ ჩვენი ქართული საქმე, რომელიც ნამდვილად წარადგება ჩვენს ქვეყანას, ჩვენი სიტყვას ვთქვათ, აი ამ პროფესიაში, რაც შეგვიძლია, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად და ნამდვილად იმედი მაქვს დავით, რომ ყველაფერი ესე იქნება. ეხლა არ შემიძლია არ აღნიშნო ის, რომ თქვენ გაქვთ ურთიერთობა
ძალიან ბევრ ახალგაზრდას და როგორც სოციალური ქსელის საშუალებით ონლაინ ატარებთ ლექციებს, ასევე პირადი შეხვედრებით, ხო? აი ძალიან საინტერესოა ბატონო და თუ რა სიტყვას დღეს მომავალი თაობა ზოგადად აი ამ პროფესიისგან. რა კითხვებია? მადლობა ამ შეკითხვისთვის. როგორ განვითარებას ელოდებიან? ისე მიხარია და ისე ბედნიერი ვარ, როცა აი უკვე ძალიან დიდი ხანია მაქვს ურთიერთობა სტუდენტებთან და როცა ჟურნალისტიკაზე საუბრობთ რაღაცა, იცით, ისეთი კარგი თაობა მოდის, ეხლა მაგათ თქვა რომ იმედიანად უყურებ ამ ყველაფერსო, მაქვს ურთიერთობა სტუდენტებთან, საუბრობთ ძალიან ბევრს მედიის საკითხზე, ჟურნალისტიკაზე, რა თქმა უნდა, ჩემი ინტერესები და არის ასეთი რა თქმა უნდა მოსაზრებაც, ხო? და ბატონო და თქვენ გეუბნებით რომ აი არის ეს დემოკრატია და არის ეს და უშუალოდ ჟურნალისტური ეთიკა, ცნება და ასე შემდეგ, მაგრამ მოდი რეალობას შევხედოთ დღეს, ხო, ჩვენი ტელევიზიები და ჟურნალისტები და ასე შემდეგ მედია, რა ქვია, ინტერნეტ მედია ძალიან ბევრს ცოდავს და რეიტინგის გამო მოდი ეს ესე ვთქვათ, ცოტა ესეთი თემა და უშუალოდ აი ნეგატივზე აგებული, სკანდალზე აგებული რაღაც აი მოტივია შეხვალ სოციალურ ქსელში თუ ჩართავ ტელევიზორს რაღაცა ინფორმაცია პირველი იწყება რაღაც ნეგატივით, იწყება რაღაც აი რას გვაძლევს ეს და რა მოგცა და როგორ შეიძლება ეს ყველაფერი ჩვენ მოვაქციოთ, აი ვიკითხეთ რომ წავიდეს მედია იმ განვითარდეს თუ ეს ესე მოდი შეიძლება ითქვას და რა თქმა უნდა ჩემი პასუხიც არის ასეთი რომ ჩვენ ყველა ჩვენთანანი ხო ჩვენს პროფესიაში ჩვენი სინდისი წინაშე ვართ ალბეგულები. რა თქმა უნდა ვერ გავიქცევი და ზედაპირულად მეც რა გამომივიდე საუბარი, ვერ გავიქცევით ერთ ფინანსურ მხარეს, ვერც დავუშვათ თანამედროვე მსოფლიო პროცესების მხარეს და რა თქმა უნდა მე ამაში ვეთანხმები, მაგრამ არანაირი გამართლება არ არსებობს იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ დღეს ვაშენებთ ახალგაზრდა დემოკრატიულ ქვეყანას და ამ დროს ეს სიცრუით, სიყალბით, რაღაცა გამოგონილი და უშოთ ყველას ყველა ასრს აქვს არსებობის თავისუფლება. ყველანაირად ლიბერალური, კონსერვატორული, თუ ნებისმიერთან, მაგრამ ამ ასრს შეჭიდება უნდა მოხდეს ზუსტად რომ ტელევიზიებში. რაც შეიძლება მეტი პროფესიონალი უნდა მოვიწვიოთ, რაც შეიძლება მეტი ყველა სფეროში და გვაუ ჩვენ ამის ფუფუნება არიან ადამიანები, რომელსაც ეს მიც ეს საკითხი, მაგრამ აი ზუსტად ეგ არის და რასაც მე ვეუბნები ჩემ სტუდენტებს, რომ აი ერთი და იგივე ადამიანის მოდი ესე ვთქვათ ამოჩენება ამ რეიტინგს და მე საერთოდ როცა ვამბობ ხო ტელევიზიებში, ჩემი ძირითადი მიზანი რაც არის ხო, გავიგეთ რომ ერთმა ადამიანმა, ხელოვანმა პოლიტიკოსმა თავისი საქმე იცის, მაგრამ იგივე პოლიტიკოს როცა იწვევ კულტურის თემაზე, როცა იწვევ სოციალურ თემაზე, როცა იწვევ შრომის უფლებებზე, როგორ შეიძლება მომღერალმა შრომის უფლებაზე ისაუბროს? ან როგორ მესმის რომ ის უკვე გაპიარებულია, მესმის რომ ის თავის საკითხში ძლიერია, მაგრამ შეიძლება აზრი გამოთქვას, ძლიერი ძლიერია შეიძლება აზრი გამოთქვას და აფიქსიროს თავისი აზრი, აზრის გამოთქვა რა თქმა უნდა ყველა შეუძლია, როგორც პირდაპირ ეთერში ასევე საზოგადოებაში, მაგრამ კომპეტენტურად მიჩნევა ესეთი ადამიანების რო უკვე აი მის მომდა მაგრამ თვითონ ეს ბავშვები სტუდენტების მე მეუბნები რომ გეთანხმებით ესე თვითონ უკვე ისეთ მომწიფ და საზოგადოებაც უკვე პროფესიონალური დონის და ხარისხის ჟურნალისტიკას მოითხოვს, იცით? ნუ უკვე არ ჯერა არავის, არც ამ შოუების და არა თვითონ რეიტინგებს ალბათ შეხედეთ, რომ სამწუხაროდ მე ეს კი არ მიხარია. უბრალოდ უნდა შეიცვალოს, იცით? უნდა წავიდეს ეს იქითკენ, სადღაც მე საუბრობ და ეს უნდა გახდეს, რა თქმა უნდა, ჩვენ რო არ ვისაუბროთ ამაზე და შეიძლება მაყურებლისთვის შეიძლება მოინტერესო იყოს და თქვას რომ აი ნამდვილად საუბრობთ, მაგრამ მაინც არ ეშველება არაფერიო, ჩვენ არ მოგს უფლება რომ არ ეშველება, ჩვენ უნდა ვისაუბროთ თან ვაკეთოთ ჩვენი საქმე, ასევე სტუდენტებთან, ასევე ახალგაზრდებთან უნდა ვისაუბროთ იმაზე თუ რა არის მანკიერი და როგორ შეიძლება მისი დადებითად შეცვლა, რაც მე მგონი თვითონ საზოგადოებაც უკვე ნელ-ნელა მიდის იმ კვეთელი პრესა გახსოვთ თქვენ ჩვენთან როგორ იყო, გახსოვთ ეს რა ქვია შოუ, ეს რაღაც გამოგონილი რა ქვია რეალიტი შოუები და ასე ყველაფერი საჭიროა, მაგრამ ვიმეორე ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი ერის ცნობიერება
ისტორია და მომავალი უნდა შექმნათ ამის საფუძველზე. წინამდე შემთხვევაში ვერ შექმნათ. რა თქმა უნდა. და დავით, მე მგონი დავითანხმებით იმაშიც, რომ უფრო მეტი აკადემიური შეხვედრები. თუნდაც უნივერსიტეტებში, თუნდაც ტელევიზიებში, რადგან რეიტინგი, ნუ ჩემი აზრით, მე რა თქმა უნდა, საზოგადოების ნაწილი ვარ პირველ რიგში და შემდეგ ვარ და უშუალოდ ჟურნალისტი, ან გადაცემის წამყვანი. მაგრამ მე ესე ვფიქრობ, ჩემი სუბიექტური აზრია, რომ რა თქმა უნდა რეიტინგი აუცილებელია, საჭიროცა და გვესმის, კი, გვესმის, რომ რეიტინგი რეიტინგია, მაგრამ გააჩნია გადაცემას, გააჩნია რეალიტი შოუს, გააჩნია ყველაფერი საჭიროა, როგორც ბრძანე. მაგრამ ნახე, რეიტინგი უფრო აკადემიურ შეხვედრებით და უშუალოდ იმაზე, რაზეც შეიძლება ვისაუბროთ, რომ უფრო ახალგაზრდა თაობა სხვანაირად აღზარდოთ, სხვა ღირებულებებით აღზარდოთ. მას ვაჩვენოთ და უშუალოდ ის ღირებულებები, რაც დაუშვათ გამოადგებათ შემდეგ თავიანთ მომავალ ცხოვრებაში, ხომ? აი ამით დადებული რეიტინგი, თუნდაც ნახევარი, ვიდრე შოუს ელემენტებით გაჯერებული შოუს, ხო, რეალიტი შოუსი, ჩემი აზრით, მაგალითად, უფრო ღირს და მიღირს და ალბათ უღირს საზოგადოებას, ვიდრე დაუშვათ რაღაც ესეთი რეალიტი შოუ, რომელიც აი ხო, ვიქოვდეთ კონკრეტულად, არც ერთი არ განვიხილავ, რა თქმა უნდა, ეს არ არის ამის განსახილველი, მაგრამ ზოგადად ვსაუბრობ. აი საზოგადოებრივი მოწმობის კონდა რაღაც ისტორიულ დეტალებზე, დოკუმენტური რაღაც ძალიან ძალიან რეიტინგული იყო, მოდი ესე ვთქვა, კი გავუბივარ ამ სიტყვას, მაგრამ ვერ გავიცევი და იყო ესეთი პატარ-პატარა მონაკვეთები, მაგრამ დღეს ვიმეორებ, ხო, მანამდე ხო ეს დღეს აი ძალიან ჭირდება ჩვენ ვისაუბროთ აი ამ თემაზე, რაზეც ჩვენ როგორც ჟურნალისტმა ისაუბროს თავის ისტორიაზე და თავის ჩვენს დიდ პუბლიცისტებზე, ასევე ისტორიკოსებმა უნდა ისაუბრონ ჩვენ როგორ ვიყავით დილემის წინაშე ყოველთვის პოლიტიკურად და ჩვენი გეოპოლიტიკა როგორ გვიშლიდა და გვიქმნიდა რთულ პროცესებს გარეშენტრებიდან და როგორ წამოვედით, როგორ გამოვედით ამ მდგომარეობიდან და ასე შემდეგ. ეს შორს აგვიყვან ეკონომისტებმა, რა თქმა უნდა, ჩვენს ბუნებრივ რესურსებზე და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, რაც შეიძლება მეტი ადამიანი ვიცოს, რა თქმა უნდა, მეტი პოზიტივი და მეტი იმედი უნდა გქონდეს. ეს ჩვენი დანიშნულება ეგ არის. რა თქმა უნდა, მეტი პოზიტივი, მეტი ობიექტური ინფორმაცია და რა ვიცი, მეტად უფრო არაშეწუხებული საზოგადოება, რომელიც 80% მე რამდენიც ვიცი და შემხვედრია და ხალხთან, რა თქმა უნდა, საზოგადოებას ურთიერთობა მაქვს, ტელევიზორს არ ვუყურებ. რადგანაა ტელევიზორი, აი ახალგაზრდები, ხო, ახალგაზრდებიო, თქვენ რო მაინც ყველაფერი ცუდად იწება და მაინც ვერ დაასრულო და აი, ნუ აი ეს არ გეუბნება, რომ ცუდად დაასაქმე და რაღაცა, მეორე არ გეუბნება, რომ ავშენდით, ავყავდით, მესამე გეუბნება, რომ საერთოდ სადა ვარ და ასე შემდეგ. ეს ნუ შეუძლებელი ამბავ ვერ გავიქცევით ამ ყველაფერს, მაგრამ აი მე რო რჩევას ვარ, რას გირჩევთ, რომ გეუბნებიან, გეუბნები, რომ თქვენ ხართ მომავალი ჟურნალისტები და გვევალება ერთი რამ, არ მივაწოდოთ, რა თქმა უნდა, ჩვენთვის გადაუმოწმებელი ინფორმაცია საზოგადოებას. ვიმუშავოთ, ჩვენ დრო საგამოძიებო ჟურნალისტიკა იყო, ხო? დღეს ყველა საგამოძიებოში ითვლება, მე დარგობრივ ჟურნალისტიკაზე საუბრობდი, გადაცემეთ ერთ-ერთ პატარა ტელევიზიაში მქონდა საუბრები ჟურნალისტიკაზე, სადაც კი ბოლო პერიოდი მუშაობდი რედაქციებში, სულ აი გისმენთ კოლეგა, ასეთი რუბრიკაც მქონდა, რომ მე მინდა და მსურს დღესაც, რომ აი ჟურნალისტიკამ თავისი საქმე გააკეთოს და თავისი საქმეები თქვას, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის უნდა. რა თქმა უნდა, ესეც იქნება. აუცილებლად ეგრე იქნება. ჭეშმარიტმა ჟურნალისტიკა. ნამდვილად ჩვენთვისაც, რა თქმა უნდა, უფრო სასიამოვნოა და ქსიამოვნებს ის, რომ მაყურებელიც რაღაც დადებითი ემოციით არის ჩვენს მიმართ. აი ეს ყველაზე მეტი სიამოვნება ეს არის და მე არ მინდა გამოვტოვო და არ ვისარგებლო ხა მომენტით, ყოველთვის ვამბობ ხოლმე და აუცილებლად მინდა ვახსენო, მიხვდება აუცილებლად ეს პიროვნება, ძალიან ხშირად მირეკავს ხოლმე, შუაქნის ადამიანია, ნუ ისე ვთქვათ, თავისი ასაკი უკვე და ვერცხლისფერი ჭავარაც უწყობს იმაში ხელს, რომ გაარჩიოს ალბათ კარგი და ცუდიც.
ძალიან დიდი მოხარულია ჩვენ ტელევიზიის და ძალიან ხშირად მირეკავს ხოლმე თბილი მოკითხვებით იმერეთიდან და მეც ასევე რა თქმა უნდა არ გამორჩება არც ერთი დღესასწაული და ყოველთვის საქმის კურსია თუ რა გადის ჩვენთან მე მგონი ჩვენზე უკეთ მანიცის ხოლმე დროები რა როდის გადის და ჩემი გადაცემის ასე ერთგული მაყურებელია და რა ვიცი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ სახელს შეგრძნებულად არ დავასახელებთ ასევე ყველა იმ ადამიანს რომელიც ყოველთვის მეხმიანება ხოლმე მირეკავს გწერს Facebook გვერდზე ჩვენი ტელევიზიის ასევე პირად გვერდზე წერს მადლობას გიხდის და ჩვენ თქვენ სამსახურში ვართ და ძალიან დიდი მადლობა ესეთი სიტყვისთვის და სიყვარულისთვის და ყურადღებისათვის და ეს ჩვენ გვაბედნიერებს რა თქმა უნდა მარტო ამისთვის სტუდიაში დაჯდომა რომ აი ესეთი სიტყვა გავცეთ და ესეთ სიტყვა მიიღოთ ერთობა ეს არის პირველი ნამარჯობა ჟურნალისტის ძალიან დიდი მადლობა ის არსებობს და დათო აუცილებლად მინდა ეს ჩვენი შეხვედრა ეს ჩვენი გადაცემა დავასრულო თქვენი პოეზიით თქვენი შემოქმედებით და ძალიან დიდი მადლობები დაგჭირდით თუ წაგვიკითხავდით რაიმეს თქვენსას იმიტომ რომ მაინც გემრიელებმა ყოველთვის ბოლოს მინდა ხოლმე შემოვინახო და მაინც სხვაებს ერთ ხუთი დავაკეთოთ მაშინ ვისაუბროთ რა არის ჩემი ვერ გავეკეცი ამ თემას ვერ გავეკეცი დიდი მადლობა რა თქმა უნდა ამ კითხვისთვის და ჩემი შემოქმედების ასე შეფასებისთვის ცოტა სიმართლე გითხრა მითქმავს და სხვათაშორის ხშირად ვამბობ მეშინია მოდი ესე თქვა ამ თემაზე ჟურნალისტიკას როგორ საუბრობდით კი ნახავს მაყურებელი შემოქმედება და ძირითადად 95% ჩემი შემოქმედების არის სიყვარული სულ სიყვარულზე წე ეს ჩემი თემატიკა რაც ჩემს გულთან არის რაცაც მე აი დღემდე ხო ძალიან ცოტა ლექსი მაქვს რა თქმა უნდა პატრიოტული ძალიან ცოტა ლექსი მაქვს რაღაც ისეთი თემატიკა ხო მაშინ აი მაგ 90-იან წლებში რაც და საერთოდ ყურადღებასაც არ ვაქცევდი ერთი პერიოდი ლექსების რეგულის კი დავკარგე მე არ მეგონა რომ შემოქმედებითად რაღაცას ჩემს სიტყვას ან მიტყოდია რაღაცა და საერთოდ აი მეგობრები არიან ჩემი მეგობრები ვიმეორებ ვინც მომცა ამის სტიმული და აქედან გამომდინარე აი სულ ძირითადი თემატიკა არის სიყვარული ალბათ ბევრს სოციალურ ქსელში მეც ვამბობ ხოლმე რომ არ გაგიკვირდეთ და ამას მივეცი ჩემთვის ესეთი უბრალო ლექსები და ვარ მიჩემ შემოქმედებას და რაღაც ესეთი დანიშნულება მივეცი რომ ხშირად მეუბნებია რომ რა კარგად წერ სიყვარულზე რა კარგია როცა სიყვარულზე წერ და ეს იმედად მახარებს რომ აი დაუშვათ მე ჩემ შეყვარებულს აუკითხე თქვენი ლექსია მე რაღაც მე ჩემთვის ბედნიერებაა და რა შეიძლება მეტი სიყვარული თქო ასე ვამბობ მე ძალიან გულით ხო არ შეიძლება შემოქმედმა ადამიანმა და რაც ისურელია რომ დაკვეთით შეკვეთით ან რაღაცი დაწერვა რაღაც არასოდეს ეს მე არც უფრო მეტი არც მუშაობ ლექსზე როცა მოდის ალბათ ეს ნიჭია თუ როგორც კი მოდის ამისი ბუნებრივად არასოდეს მე ლექსზე არ მუშაობ ხანდახან მერიდება და სოციალურ ქსელში რო ვაქვეყნე მეგობრებს ხოლმე რა არის შემიფასეთ რამე ისეც ხო არ წერ და ეს მოდი კომპლექსი დავარქვათ როგორც მაგრამ როცა ისე გაფასებენ და როცა სიყვარულია ან ჩემი შემოქმედების მთავარი თემა ცოტა არ იყოს იქ თავს ვიმართლებ და ბედნიერი ვარ რომ ასე ვიყვარდი და თემა ძალიან კარგი გავს არჩეული და რადგან სიყვარული ხომ საერთოდ სამყაროს ატრიალებს და სიყვარულია ყველაფრის ღერძი და თვით უფალია სიყვარული ამიტომ შენს პოეზიაში უფალი სუფევს მინდა გითხრა იმიტომ რომ სიყვარული ყველაფერია რაც შეიძლება რაღაც ქალბატონო ესეთი ციკლი კონდა იმის ლექსების როდესაც რაღაც მუზა ქალბატონი თამბროს კონცერტზე ვინ არის ასეთი მუზა სურო წერ და სუ რაღაც ამბოს გამოგონილი ამბოს ჩემთვის რაღაცა სამყარო და ისიც კი დავწერე ერთ-ერთ პატარა ჩანაკაცში რომ მე ვერ შევძელი უგულო ცხოვრება მე ვერ გამოვიგონებ ჩემი ცხოვრება და ჩემი სამყარო შევქმენი ამ ლექსებით სადაც ამას დავარქვი თავშესაფარი აი ამ სიგიჟეების აი ამ ხარდახან ხონდა შეხვიდი შენ სამყარო შეიძლება იყოს სიგიჟეს ვარო მაგრამ აი სადაც სიყვარულზე წერა და სადაც ჩემი სამყაროა და ვერ წაგიკითხავდით არის ერთი ესეთი სხვათაშორის ეს ლექსიც ისეთი გახდა ერთი ლექსი ვიცოდი მარტო ეს სტუდენტობის სიყვარულზე და მეორე სხვათაშორის პასუხი და უშოთ ამ ამდენი ველაპარაკე რომ სიყვარულზეო და ესეთი პატარა
ლექსი მინდა წაგიკითხოთ, რომ ვერ შემიყვარებ ჩურჩულე ბეჭვით და ღია საგნოს ვაკოლებ მზეას. ამდენ პოეტში და ამდენ ლექსში არ ამგონია ჩემი რომ ჯერა, მაგრამ ზვირფასო. მინდა შენ თითქოს, მინდა შენ თითქოს ახლოს ვარ ღმერთთან და მოგრძალებით თხო მოუსმინო მიწიერ გულის ზეციურ ფეთქვას. ბრავო. ნამდვილად კარგი იყო და მე მგონი აი ამ პატარა ლექსში ძალიან დიდი სიყვარული დევს და ძალიან დიდი სიტყვებს. პოეზია სხვანაირად არ შეიძლება და ძალიან დიდი მადლობა ბიბლიოთეკატო მოგზაურობისათვის და მე ვიმედოვნებ რომ კიდევ იქნება ჩემი სტუმარი და კიდევ მიესალმები ჩვენი ეკრანებიდან ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მაგამ მოწვევისთვის, მე დიდი სტიმული მომეცა, კარგად დაიწყო 2024 წელი და ყველას მინდა რომ ვთქვა, კარგად უნდა დავიწყოთ, უნდა დავიწყოთ პოზიტივით და უგრესი მადლობა აი ძალიან მამაზი გადაცემისთვის. დიდი წარმატებები თქვენ. დიდი მადლობთ ასევე წარმატებები მინდა გისურვო. ჩვენ დრო ამოიწურა სამწუხაროდ, ჩემოც ვირფასებო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენი ყურადღებისათვის, იმისათვის რომ გვიყურებთ, ძალიან გიყვარვართ და ბედნიერი მინდა იყოთ, რადგან 2024 წელი ნამდვილად რაღაც ახალი შემართებით შემოვიდა, დავხვდით, შევხვდით და მინდა რომ ყველას ოჯახში ბედნიერება, სიხარული და წარმატება და რაც თავარია, უფლის წყალობა სუფევდეს. დიდი მადლობა. კარგად ჩანდებოდეთ. კარგად ჩანდებოდეთ.